მოგესალმებით, ძვირფასო მეორე კლასელებო, გახლავართ მარინა ხარიტონაშვილი, თქვენი გეოგრაფიის მასწავლებელი. Მოდით გავიხსენოთ, რაზე ვისაუბრეთ წინა გაკვეთილზე. ჩვენ დავიწყეთ უკვე საუბარი კონტინენტებზე და განვიხილეთ აფრიკის კონტინენტი. ვისაუბრეთ მის ადგილმდებარეობაზე, ღირსშესანიშნაობებზე, ფლორაზე და ფაუნაზე, მნიშვნელოვან ჰიდროგრაფიულ ქსელზე და საშინაო დავლებათ ქონდათ, უნდა მოგეძიათ ინფორმაცია რომელიმე დაცულ ტერიტორიაზე, ან ეროვნულ პარკზე, ან ნაკრძალზე და ასევე ინფორმაცია აფრიკის ტომებზე. Შეიძლება ბევრს გიკვირთ, მაგრამ ამჟამად ტომობრივი ცხოვრება, ასე ვთქვათ, კიდე არსებობს და საინტერესოა თუნდაც აი 21 საუკუნეში ცივილიზაციის გარეშე როგორ ცხოვრობს ეს ხალხი. ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ამ საშინაო დავალებამ. კიდევ ერთხელ ყველას დიდ მადლობას ვუხდი, ვინც მუშაობდა ამ საშინაო დავალებაზე და მოდით ახლა გადავიდეთ ახალ გაკვეთილზე. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ჩრდილოეთი ამერიკის კონტინენტზე. ძალიან გთხოვთ მოიმარჯვეთ ყველა თქვენი ატლასები და შემოხედეთ, ასე ვთქვათ, ამ გლობუსს და ნახოთ, სად მდებარეობს ჩრდილოეთ ამერიკის კონტინენტი. ის მდებარეობს ჩრდილო-დასავლეთ ნახევარსფეროში. დასავლეთიდან ესაზღვრება წყნარი ოკეანე, აღმოსავლეთიდან ატლანტის ოკეანე, ხოლო ჩრდილოეთიდან ჩრდილო-ყინულოვანი ოკეანე. იგი ფაქტობრივად ყველა კლიმატურ სარტყელშია მოქცეული, გარდა ეკვატორული სარტყელისა, რაც შეიძლება კარგად დავინახოთ ეკვატორის ხაზზე. ჩრდილოეთი ამერიკა სამხრეთ ამერიკისგან გამოყოფილია, ასე ვთქვათ, პანამის არხით, რომელიც სანო ხელოვნურად არის აშენებული და ერთ-ერთ მთავარ ობიექტს წარმოადგენს ზოგადად ჩრდილოეთი ამერიკისთვის, რამაც, ასე ვთქვათ, გაადვილა გადაადგილება წყნარი ოკეანიდან ატლანტის ოკეანეში. ჩრდილოეთ ამერიკის კონტინენტზე ამჟამად 23 სახელმწიფოა, აქედან 3 მსხვილი სახელმწიფოა, ეს არის კანადა, ამერიკის შეერთებული შტატები და მექსიკა და დანარჩენი ძირითადად ცენტრალური, ასე ვთქვათ, კარიბის ზღვის ქვეყნები და მრავალი კუნძულოვანი სახელმწიფოები. ახლა მინდა ვახსენო რამოდენიმე მნიშვნელოვანი ფიზგეოგრაფიული და ჰიდროგრაფიული ობიექტი. მოდი დავიწყოთ მდინარე მისისიპით. მას ხშირად თავის შენაკათან მისისიპი მისურით ახსენებენ. იგი ჩრდილოეთ ამერიკის კონტინენტზე ყველაზე გრძელი მდინარეა, ხოლო მსოფლიო მასშტაბით მას მესამე ადგილი უჭირავს. ჩაედინება მექსიკის ყურეში და შესართავთან ძალიან დიდ 120 კილომეტრიან დელტას წარმოქმნის. მოდით ახლა შევხედოთ ეკრანს და ვისაუბროთ დიდ ტბებზე. ეს არის მსოფლიოს, ასე ვთქვათ, მტკნარი წყლის ერთ-ერთი ყველაზე დიდი რეზერვუარი, რომელიც წარმოადგენს კანადის და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო საზღვარს. ახლა ჩამოგითვლით, რომელი ტბები შედის მასში. ეს არის ზემო ტბა, მიჩიგანი, ჰურონი, ერი და ონტარიო. მიჩიგანის ტბის გარდა 4 ტბა ზუსტად ანუ კანადის და აშშ-ის სახელმწიფო საზღვარს გაუყვება. ორ ტბაზე, ონტარიოსა და ერის შორის, მე მინდა გამოვყო მდინარე ნიაგარა, რომელზეც ხვდებით ჩვენ ნიაგარას ჩანჩქერს. ის ჩრდილოეთ ამერიკის ყველაზე მაღალი ჩანჩქერია, 52 მეტრის სიმაღლის და მინდა რამოდენიმე საინტერესო ფაქტი მოგახსენოთ ამ ჩანჩქერის შესახებ. იგი სამი ნაწილისგან შედგება. ყველაზე ცნობილია ეგრეთ წოდებული horse shoe ნიაგარა, რომელსაც ანუ ცხენის, ასე ვთქვათ, ნალის ფორმა აქვს. შეგიძლიათ ეკრანში შეხედოთ და თქვენ თავად დაინახავთ, რომ მართლა ნალის ფორმა აქვს და ზუსტად ეს horse shoe ნიაგარას ნაწილი კანადის და ამერიკის საზღვარს წარმოადგენს. 1848 წელს ძალიან უცნაური მოვლენა მოხდა ამ მდინარე ნიაგარაზე, კერძოდ ტბა ერიში დაიძრა ყინული ძლიერი ქარის შედეგად და გადაკეტა მდინარე ნიაგარა და შესაბამისად ანუ წყლის ნაკადი შეჩერდა. ეს მოვლენა დაახლოებით 30 საათის განმავლობაში გრძელდებოდა. კიდევ ერთი საინტერესო ფაქტი მინდა მოგიყვეთ. 1901 წელს სკოლის მასწავლებელი ანი ტეილორი, რომელსაც ჰქონდა დაბადების დღე და გახდა 63 წლის, რატომღაც გადაწყვიტა, რომ რაღაც ესე იგი საოცარი, ვთქვათ, ქმერება ჩაედინა, გადაწყვიტა ჩამჯდარიყო კასრში და დაშვებულიყო ნიაგარიდან. ალბათ ყველას გაგიკვირდებათ, ხო, რატომ გადაწყვიტა ეს? მას ჰქონდა სერიოზული ფინანსური პრობლემა და რატომღაც ეგონა, რომ ეს სანახაობა მას ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, ფინანსურ დახმარებას მოუტანდა. კიდევ კარგი და ღმერთის წყალობით, ანუ ქალბატონი ანა გადარჩა, მაგრამ მოგვიანებით ჟურნალისტებთან საუბრის დროს განაცხადა, რომ ნამდვილად არავის არ ურჩევს, რომ იგივე გაიმეოროს. შეხედეთ ეკრანს და ნახოთ, როგორ გამოიყურებოდა ეს ქალბატონი და რაღაცას ვთქვათ, ღვინის კასრ წააგავს, რომელშიც შიგნით იყო
ჩადებული ესე ვთქვათ საბანი რბილად, როდესაც დახურეს კასრი, პატარა ხრელი იყო საიდანაც ასე ვთქვათ შეტუმბეს ჟანგბადი, რომ ასე ვთქვათ გაეძლო 10-15 წუთის განმავლობაში და ანუ 20 წუთის შემდეგ, ვარდნის შემდეგ ასე ვთქვათ გამოიყვანეს ეს კალბატონი ცოცხალი და ჯანმრთელი. კარგით, მოდით ახლა მინდა ვახსენო მდინარე კოლორადო, რომელიც ამერიკის ასე ვთქვათ მნიშვნელობით მეორე მდინარეა, რომელიც გაედინება სოფლიოს ერთ-ერთ უდიდეს კანიონზე, გრანდ კანიონზე და ჩაედინება შემდეგ უკვე კალიფორნიის ყურეში. ახლა მოდით ვისაუბროთ სოფლიოს ყველაზე გრძელ მთათა სისტემაზე, კორდილიერების მთებზე, რომელიც გადაჭიმულია ორივე კონტინენტზე, ჩრდილოეთ ამერიკის კონტინენტზე და სამხრეთ ამერიკის კონტინენტზე, რადგან წარმოშობით ის ერთიანი მთათა სისტემაა და სიგრძე 18000 კილომეტრში ადგენს. ჩრდილოეთ ამერიკის კონტინენტზე კორდილიერების უმაღლესი მწვერვალი იყო მაკკინლი, რომელიც ამერიკის პრეზიდენტის, ან 25 პრეზიდენტის საპატივცემოდ დაარქვეს, ხოლო 2015 წელს ობამას მეტაორობით, ასე ვთქვათ, შეიქმნა სიმპოზიუმი და გეოგრაფიულ საზოგადოებამ გადაწყვიტა, რომ შეეცვალათ სახელწოდება და მას დაარქვეს დენალი. ასე რომ ვიცოდეთ, რომ ახლა უკვე კორდილიერების და ჩრდილოეთი ამერიკის უმაღლესი მწვერვალი არის მწვერვალი დენალი. კარგით, მოდით ახლა ვისაუბროთ მოგზაურებზე, ვინ შეიტანა მნიშვნელოვანი წილი ზოგადად ჩრდილოეთ ამერიკის კონტინენტის აღმოჩენაში. რა თქმა უნდა, მინდა დავიწყო საუბარი ქრისტეფორი კოლუმბით. იგი იყო წარმოშობით იტალიელი, მაგრამ მსახურობდა ესპანეთის, ასე ვთქვათ, მეფის კარზე და მათ გადაწყვიტეს აღმოეჩინათ ინდოეთისკენ მიმავალი, ასე ვთქვათ, საზღვაო მარშრუტი. და რატომაც ფიქრობდნენ, დასავლეთისკენ თუ გაემგზავრებოდნენ, პირველივე ხმელეთი მათ რაც დახვდებოდათ, იქნებოდა ინდოეთი. მოგზაურობა დაიწყეს 1492 წელს და პირველი კუნძული, ასე ვთქვათ, კარიბის ზღვის ასე ვთქვათ, აუში იყო ერთ-ერთი კუნძული, რომელსაც დაარქვეს მოგვიანებით სან-სალვადორი და ზოგადად, ანუ კოლუმბი რატომღაც თვლიდა, რომ ის უკვე ინდოეთია და მოხარული იყო და შემდგომ კიდე სამი მოგზაურობა განახორციელა. ესე იგი, ჯამში კოლუმბის ჰქონდა განხორციელებული 4 მოგზაურობა და ამ პერიოდში მას ეგონა, რომ ეს იყო ინდოეთი, რაც სამწუხაროდ არ შეესაბამებოდა სიმართლეს და მოგვიანებით უკვე ამერიგო ვესპუჩიმ დაამტკიცა, რომ ეს არისო ინდოეთი. ახლა მე დავახსენო ჰენრი ჰუძონი, ინგლისელი, ასე ვთქვათ, მოგზაური, რომელიც იკვლევდა ძირითადად კანადის ჩრდილოეთ ნაწილს, კანადის არქტიკულ არქიპელაგს და ასევე მოგზაურობდა ჰუძონის ყურეში და ერთ-ერთ აჯანყებაში გემზე დაიღუპა და მოგვიანებით ამ ყურეს უკვე მისი სახელწოდება ჰუძონის ყურე უწოდეთ. ეხლა მინდა გავიხსენო კონკისტადორები. წარმოშობით ესენი იყვნენ ესპანელი და პორტუგალიელი დამპყრობლები, ყაჩაღები, მრავალ სახელებს უწოდებდნენ მათ და ანუ ფაქტობრივად მათ გაანადგურეს მსოფლიოში ყველაზე ძლიერი და ცნობილი ცივილიზაციები, როგორც იყო მაიას ტომი იუკატანის ნახევარკუნძულზე, აცტეკების იმპერია და მოგვიანებით სამხრეთ ამერიკაში უკვე ძლიერი ინკების იმპერია. ახლა მინდა ვახსენო ვიკინგები. ვიკინგები იყვნენ სკანდინავიელები, მათ ასევე ნორმანებსაც უწოდებდნენ, რომლებიც ცხოვრობდნენ მერვე მე-11 საუკუნეში, ძირითადად ნორვეგიის და ამჟამინდელი ნორვეგიის და შვედეთის ტერიტორიაზე. ვიკინგები წარმოადგენდნენ ოჯახში მეორე და მესამე ვაჟს, რომლებსაც მემკვიდრეობა მამისგან არჩებოდა და შესაბამისად ფიქრობდნენ საიდან, ასე ვთქვათ, მიიღოთ შემოსავალი და დაიწყეს მერე უკვე მოგზაურობა ზღვაში. და ისინი, ასე ვთქვათ, უკვე ყაჩაღებად გადაიქცნენ. მათ ძალიან დიდი ტერიტორიები დაიპყრეს ცენტრალურ და დასავლეთ ევროპაში. ასევე ითვლებიან ისლანდიის და გრენლანდიის პირველ მოსახლეებად და ასევე, როგორც გვეუბნებიან ისტორიკოსები, ისინი იყვნენ პირველები, ვინც დასახლდნენ ჩრდილოეთ ამერიკის, კერძოდ კანადის აღმოსავლეთ სანაპიროებზე და ასევე კუნძულ ნიუფაუნდლენდზე. ამით მინდა დავასრულო საუბარი მოგზაურებზე და მინდა ორი-ორი სიტყვით ვახსენო სასარგებლო წიაღისეული, რომლითაც ჩრდილოეთ ამერიკის კონტინენტი ძალიან მდიდარია. თითქმის ყველა ტიპის საწვევ რესურსი გააჩნია, როგორიცაა ნავთობი, ბუნებრივი აირი, ქვანახშირი, ასევე მრავლადაა ფერადი და შავი ლითონები და ანუ ფაქტობრივად წარმოადგენს მსოფლიოს ერთ-ერთ მთავარ ექსპორტიორს სასარგებლო წიაღისეულით. ახლა მინდა ვისაუბრო რამოდენიმე მნიშვნელოვან ღირსშესანიშნაობებზე, თუმცა ნებისმიერ კონტინენტზე ძალიან მრავლად არის ესეთი ობიექტი, მაგრამ მე მინდა ასე ვთქვათ, მსოფლიოში ყველაზე ცნობილი და ასე ვთქვათ, გავრცელებული
მონახულებადი ადგილების შემოგთავაზოთ. მოდი დავიწყოთ. პირველი ეს არის ბრონქსის ზოოპარკი, რომელიც წარმოადგენს ჩრდილოეთ ამერიკაში, ასე ვთქვათ, ყველაზე დიდ ზოოპარკს. იგი იყო კერძო საკუთრება და მოგვიანებით, ანუ სახელმწიფომ შეიძინა ეს ტერიტორია და ამჟამად უკვე ნიუ-იორკის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთ ღირსშესანიშნაობას წარმოადგენს ბოტანიკურ ბაღთან ერთად. ახლა მინდა ვახსენო დიდი კანიონი, ასე ვთქვათ, რომელსაც გრანდ კანიონსაც უწოდებენ და ის არის მსოფლიოში ყველაზე დიდი კანიონი. როგორც გვეუბნებიან გეოლოგები, მისი ასაკი დაახლოებით 2.5 მილიონი წელია. იგი მდინარე კოლორადოს ეროზიის შედეგად წარმოიქმნა და ამჟამად, ანუ მრავალი უკვე ფიზიკური და ქიმიური ეროზიის შედეგად კვლავ იზრდებათა ფართოვდება. როგორც გვეუბნებიან, ანუ მისი სიგრძე დაახლოებით 500 კილომეტრია და სიღრმე მერყეობს 1500-დან 1800 კილომეტრამდე. ახლა მინდა ვახსენო ჩიჩენიცა და შევხედოთ ეკრანს. ის არის მაიას ტომის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ნაგებობა, რომელიც მოგვიანებით, როგორც უკვე ვახსენე, ანუ გაანადგურეს კონკისტადორებმა. ახლა მინდა ვისაუბრო სიკვდილის ველზე. ის წარმოადგენს ჩრდილოეთ ამერიკის ყველაზე დაბალ ადგილს, ანუ სიმაღლე ზღვის დონიდან არის -86 მეტრი და დაფიქსირებულია, ასე ვთქვათ, ყველაზე მაღალი ტემპერატურა +57 გრადუსი. იგი დაახლოებით, ანუ სამ დიდ უდაბნოს მოიცავს და კიდევ ერთი საინტერესო ფაქტი მინდა გითხრათ სიკვდილის ველთან დაკავშირებით. მან მდებარეობს ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, დამშრალი მლაშე ტბა და ამ ტბის ფსკერზე გვხვდება 30-50 კილოგრამიანი, ანუ დიდი ლოდები, რომლებიც პერიოდულად გადაადგილდება. ამ ფაქტსაც, ასე ვთქვათ, ვერ ხსნის მეცნიერები და ანუ არის ერთი ვერსია, რომ ამ ქვების გადაადგილება დამოკიდებულია მაგნიტურ ველზე და მეორე ვერსიით ის, რომ ამ უდაბნოში ძალიან ხშირია ქარები, ასევე ტორნადოები და ანუ მოსალოდნელია ის ვერსია, რომ ქარების მეშვეობით ხდება ამ დიდი ქვების გადაადგილება და დღეღამეში შეიძლება 10 მეტრის კვალიც დატოვოს. ახლა შევხედოთ კიდევ ეკრანს და დავინახავთ ეგრეთ წოდებულ Devil's Tower, ეშმაკის კოშკს უწოდებენ, რომელშიც, ასე ვთქვათ, იმალებოდა 6 ულამაზესი გოგონა და მათ დასაჭირად მისდევდა დათვი, ნუ ეს ლეგენდა მოგვითხრობს, და ანუ ძრებოდა ამ კოშკზე და ხედავთ, როგორი, ასე ვთქვათ, ანუ ნაკაწრებივით არის ამ კოშკზე და სავარაუდოდ, ანუ დათმა ბრჭყალებით დატოვაო ეს ნაკაწრი. Ну, რა თქმა უნდა, ეს ლეგენდაა და ის, ასე ვთქვათ, ანუ უკვე ჩრდილოეთ ამერიკის ერთ-ერთ მთავარ ღირსშესანიშნავ ადგილს წარმოადგენს და ანუ მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთა სიაშიც არის შესული. ახლა მინდა ვისაუბრო თავისუფლების ქანდაკებაზე, რომელიც 1885 წელს საფრანგეთმა აჩუქა ზოგადად ნიუ-იორკს. იგი მდებარეობს, ანუ თავისუფლების კუნძულზე, მდინარე ჰუძონის ნაპირზე. ოფიციალურად გაიხსნა ერთი წლის შემდეგ, 1886 წელს, და წარმოადგენს, ასე ვთქვათ, მშვიდობის სიმბოლოს აშშ-სა და საფრანგეთს შორის. და ზოგადად ამ გახსნის ცერემონიალი დაემთხვა, ასე ვთქვათ, ამერიკის დამოუკიდებლობის, აშშ-ის დამოუკიდებლობის, ანუ 100 წლის თავს. ახლა კიდევ შევხედოთ ეკრანს და მინდა გაჩვენოთ Empire State Building-ი, რომელიც მსოფლიოში იყო უმაღლესი, ასე ვთქვათ, სათამბჯენი. მისი სიმაღლეა 453 მეტრი ანზიანად და იგი 1970-იან წლებამდე მსოფლიოს ყველაზე მაღალ შენობას წარმოადგენდა. Ну, მოგვიანებით უკვე, რა თქმა უნდა, უკვე ძალიან მრავალ შენობამ გაასწრო და აქვე მინდა ვახსენო, რომ სოფლიოს უკვე უმაღლეს შენობას წარმოადგენს ბურჯ-ხალიფა, რომლის სიმაღლე დაახლოებით, ანუ 880 მეტრამდეა, მაგრამ ის უკვე აზიის ნაწილში გვხვდება, კონკრეტულად დუბაიში, არაბთა გაერთიანებულ საემიროებში. ახლა მინდა გაჩვენოთ ოქროს კარიბჭე, რომელსაც Golden Gate-საც უწოდებენ. ის, ასე ვთქვათ, სან-ფრანცისკოს სავიზიტო ბარათია და იგი იყო სოფლიოში ყველაზე პირველი გრძელი, ასე ვთქვათ, დაკიდებული ხიდი. და დღევანდელი საუბარი ღირსშესანიშნაობებზე მინდა დავასრულო Yellowstone-ის ეროვნული პარკით. ის შეიქმნა 1872 წელს და მსოფლიოს პირველ ეროვნულ პარკს წარმოადგენს და ცნობილია მსოფლიოში გეოთერმული წყლებით და ანუ მრავალი გეიზერებით.
ახლა კი მინდა ჩაინიშნოთ საშინაო დავალება და მინდა რომ მოიძიოთ ინფორმაცია ამერიკის მკვიდრ მოსახლეებზე, რომელსაც ანუ ამერიკის ინდიელებს უწოდებენ და გარკვიოთ თუ როგორ ცხოვრობენ ისინი, როგორი ტრადიციები და წესჩვეულებები გააჩნიათ. ახლა თუ შეიძლება შეხედეთ დაფას, მინდა ერთი საინტერესო ფილმი გაყურებინოთ, რომელსაც ჰქვია Deep Water Horizon და ეკრანზე შეგიძლიათ ნახოთ ამ ფილმის პოსტერიც. ის დაფუძნებულია რეალურ ფაქტებზე. ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, ფილმია, მაგრამ ერთ-ერთი, ვთქვა და ძალიან სავალალო ტექნოგენური კატასტროფა მოხდა და მექსიკის ყურეში აფეთქდა ერთ-ერთი ნავთობმოპოვებელი პლატფორმა. და მინდა თუნდაც ამ ფილმით გამოიტანოთ ის დასკვნა, რომ ადამიანის დაუდევრობას რამხელა დიდი ზარალი შეიძლება მოყვეს. ახლა კი დაგემშვიდობებით, ველოდებით თქვენ საშინაო დავალებას, მომავალ შეხვედრამდე.